ქრისტე აღდგა. ერთმანეთიდან აღდგა. ქრისტე აღდგა. ერთმანეთიდან ქრისტე აღდგა. ერთმანეთიდან აღდგა. გილოცავთ. ჩვენს გილოცავთ. წინვანდეს ქრისტეს აღდგომას და დღევანდელ დღეს, დიდ დღესასწაულს. ჩვენი ქვეყანა არის ქეთევან წამებულის, გრიგოლ ხანძთელის, დავით აღმაშენებელის, 300 არაგვების, 6000 გარეჯელის, რა ვიცი, მოწამეთა სისხლით და მოწამეთა ლოცვით გამტკიცებული ჩვენი ერი, ჩვენი ხალხი. ქეთევან დედოფალი არის დედა ყოველთა. და ეს არის დღევანდელი დღე, დღესასწაული არის, მე ესე ვიტყვი, ღირსების დღესასწაული. იმიტომ რომ დედოფალმა გვასწავლა ყველაზე მთავარი, თუ როგორ უნდა გვიყვარდეს ღმერთი და როგორ უნდა გვიყვარდეს ერი, სამშობლო, შვილი და შვილიშვილი, მომავალი. დღევანდელი დღე ჩვენი ეკლესიის წინამძღვრის, კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით შეიძლება ითქვას, რომ აღდგა და არა დაფუძნდა. და რატო აღდგა? იმიტომ რომ ოდითგან საქართველოში ოჯახისადმი რწმენა, სიყვარული, პატივისცემა იყო უპირველესი საქმე. და მიზეზთა გამო, ესე ვიტყვი, როგორც წარსულში, ისე ამ საუკუნეშიც მომხდურთა ძალმომრეობი, თუ ღალატი, თუ ცილის წამები, თუ ფულით მოსყიდვით, ამ ჩვენს ყველაზე ძლიერ, ყველაზე მყარ საფუძველს ეცადნენ, რომ ბზარი ჰქონოდეთ. მაგრამ ეკლესიის ლოცვით, პატრიარქის კურთხევით, დღესაც და ესე იქნება ქვეყნის აღსასრულამდე. ოჯახის სიწმინდის დღესასწაული ჩვენი ღირსების დღესასწაული იქნება. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ეხლა გვექნება პარაკლისი ღვთისმშობლის და შემდეგ ფეხით ვცვლელობთ. ღმერთმა გაგახალასოს. ქრისტე აღდგა მთელი, სიკვდილი და სიკვდილისა დაქურები და საფლავები შინადა. და პატიოსნისა ჯვრისა და ღირსთა და ღმერთშემოსულთა მამათა ჩვენთან დამეოხებითა აბა იოსებ ალავერდელისა და დამეოხებითა ქეთევან წამებულისა, ყოვლად ქებულისა და სანატრელისა, დამეოხებითა დიდმოწამისა გიორგისა, 6000-თან მამათა გარეჯის უდაბნოში წამებულთა და 100,000-თან ხვარაზმელთაგან თბილისში მოწყვეტილთა, დამეოხებითა მოწამეთა ბიძინა შალვა და ელიზბარისი, არგვეთის მთავართა დავით და კონსტანტინესითა, რაჟდენ პირველ მოწამისა ესტატი მცეთელისა, აბუ ფილელისა, გობრონისა, კონსტანტი კახისა და შოშანი დედოფალისა, დამეოხებითა წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ და ანასითა და ყოველთა წმინდანთა, შეგვიწყალეს და გვაცხოვნეს ჩვენ, ვითარცა სახიერას და გასმოყვარე. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. მოვისმინეთ სახარება პარაკლისის ლოცვაში და ჩვენი თითოეული სული, გული და გონება ადიდებს ღმერთსა, ყოველივე სიკეთის მომცემელსა. ადიდებს სული ჩემი უფალსა და ყოველი გონება ჩემი სახელსა წმინდასა მის. ამინ. ჩვენც ამ სულისკვეთებით და ამ შინაგანი მზაობით, მზადობით ეს დღესასწაული არ არის მხოლოდ ოჯახის სიწმინდის. ოჯახი თავისთავად ქვეყნის ძლიერების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საშენი ქვაკუთხედია, მაგრამ ჩვენთვის ეს კიდევ უფრო აღმატებული არის. ეს არის ჩვენთვის ქრისტეს სიყვარულის ერგულების, ჩვენი ღირსების და მოყვასის საყურებლის და მოყვასის სიყვარულის დღესასწაული. მერტმა არ მოუშალოს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს, ჩვენ ყველას სიყვარული ღვთისა და სიყვარული მოყვასისა. ამინ. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. სიკვდილი.